ერთი იყო უკრაინა, ლამაზი, შვიდი, ოქროსფერი გუმბათებით, ლაღი ხალხით. ვიდრე უკრაინის თავზე ბოროტების იმპერიის ბომბები გამოჩნდებოდნენ. 24 თებერვალი, ომის პირველი ღამე. უკრაინელები დღემდე საკუთარ ქვეყანას და სუვერენიტეტს იცავენ. რუსული ავიაცია კი ბომბავს ყველაფერს, მათ შორის საცხოვრებელ კორპუსებს, საავადმყოფოებს, საბავშვო ბაღებს, სკოლებს. იერიში უკრაინელ ხალხზე მიაქვს. ამ ფონზე ხვალ უკრაინასა და რუსეთს შორის ისევ გაიმართება მოლაპარაკებების მესამე რაუნდი. მეორე რაუნდის 3 მარტს უკრაინა ბელარუსის საზღვარზე შედგა. რუსული მხარის წარმომადგენლების განცხადებით შეთანხმდნენ მშვიდობიანი მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დერეფნების უზრუნველყოფაზე, მაგრამ რუსეთი იმ ადგილებში, სადაც ევაკუაცია ხდება, ცეცხლის დროებით შეწყვეტის შეთანხმებას არღვევს. მაგალითად, რადიო თავისუფლების კორესპონდენტი უწყება, რომ ირპენის ევაკუაციისას მშვიდობიან მოსახლეობას რუსეთის ჯარმა ცეცხლი გაუხსნა. დაიღუპა სამცირე 3 ადამიანი, მათ შორის 2 ბავშვი. კიევთან ახლოს მდებარე ქალაქ ირპენიდან განუწყვეტლივ გაჰყავთ მშვიდობიანი მოსახლეობა. ბუშინ გავრცელებული კადრები იყო მძიმე და ომის სისასტიკის ნათელი ილუსტრირება. მოქალაქეები მცირეწლოვანი ბავშვებით, მოხუცები, საათობით იდგნენ დანგრეული ხიდის ქვეშ, იცავდნენ წესრიგს ამ მძიმე წუთებში, ზრუნავდნენ ერთმანეთზე და შინაურ ცხოველებზე, რომლებიც თან ჰყავთ ომშიც კი. ასე იწყება დროები თვითონვლობის გზა. მატარებელმა ყველა უნდა წაიყვანოს, ვინც ბაქანზე დგას და უბრალოდ გადარჩენისთვის იბრძვის. ეს კიევია და დედაქალაქს მშვიდობიანი მოსახლეობა ტოვებს. ქალები, ბავშვები და ასაკოვანი ადამიანები. კაცები რჩებიან სამშობლოს დასაცავად. და როცა რუსეთის სამხედრო აგრესიის გამო სახლებს ძულებით ტოვებენ და ოჯახებს მატარებლებში სვამენ, დგება გამომშვიდობების ყველაზე მძიმე წუთები. მაგრამ აქაც ბავშვებს გზად მიყვებათ მამის დახატული გული მატარებლის ფანჯარაზე. ასეთი სურათია ყველგან, სადაც კაცებს ოჯახის სამშვიდობოზე გაყვანა და მათთან დროებით გამომშვიდობა უწევთ. უკვე 800,000-ზე მეტმა უკრაინელმა გადაკვეთა პოლონეთის საზღვარი. იძულებით გადაადგილებულ პირთა რიცხვი ჯამში უკვე 1,300,000 აჭარბებს. კოპირებთანაც. ჰუმანიტარული დახმარების ნაწილი, რაც იგზავნება ან ადგილობრივებს მოაქვთ, აქ იყრის თავს. და ჩვენ შემდეგ ვაგზავნით იქ, სადაც ჭირდებათ. ყველაფერი გვაქვს და ვეხმარებით ჩვენს თანამოქალაქეებს. აქ ვინც მუშაობს, ნაწილი სუპერმარკეტის თანამშრომლები არიან, ნაწილი მოხალისეები. ახლა ისეთი მდგომარეობაა ქვეყანაში, ყველა საჭირო ვართ უკრაინის დასახმარებლად. მოქალაქეების ერთიანობა და გმირობა ამ მძიმე დღეებში აკვირვებს მსოფლიოს. ვუყურებთ კადრებს, როგორ აკავებენ ტანკებს მშვიდობიანი მოქალაქეები. როგორ მოუწოდებენ ოკუპანტებს დაბრუნდნენ საკუთარ ქვეყანაში. ვიდრე სამოქალაქო პირები ეროვნული გმირობის ისტორიას წერენ, უკრაინა რუსულ ავიაციას ანადგურებს. ომში კი იბადება მომავალი, მიწის ქვეშ მოწყობილ სამშობიაროებში. მაგრამ ამ ომის თაობას აქვს დიდი მომავალი, რომელსაც ახლა თანამედროვე გმირები, უკრაინელები ერთად დგომით ქმნიან.